თუ თქვენი Xbox-ი გამოსცემს ტრაქტორის ხვას, ასევე თამაშის დროს შემცირებული FPS და საერთოდ ის ისე ხურდება, რომ ზედს კი მასთან შედარებით ყინულია, მაშინ მინდა გითხრათ, რომ თქვენი კონსოლი გასაწმენდი, როგორც ეს Xbox-ის კონსოლი, რაზეც თვალსაჩინოდ ჩანს თუ როგორი მტრიანია ის. ერთი შეხედვით შეიძლება იფიქროთ, რომ რა პრობლემაა იყოს მტრიანი, მაგრამ მეორე მხრივ ასე კონსოლი რთულად იწყებს მუშაობას. მუდმივი გადახურება ამცირებს FPS, ის მალე ხურდება და შესაძლოა რომ დაზიანდეს შიდა კომპონენტები. ამიტომაც ტექ სერვისი გთავაზობთ კონსოლების გაწმენდის სერვისს. ჩვენ არა მარტო კონსოლს გაგიწმენთ, არამედ თერმოპასტასაც შეგიცვლით. რის შედეგადაც თქვენი კონსოლი დაუბრუნდება თავის პირვანდელ სახეს და თავის პირვანდელ ტემპერატურას. და გაწმენდის შემდეგ თქვენ შეგეძლება დაუბრუნდეთ საყვარელ თამაშებს უპრობლემოდ. მოგბრძანდით ტექ სერვისში ცოტნე დადიანი შვიდბეში ქარვასლას უკან და ჩვენ ვაჩუქებთ თქვენს კონსოლს მეორე სიცოცხლეს.